მომშვიდობის BMG-ის გუნდი წარმოგვიდგენს საქმის გოლს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღობა, გვიყურებთ TV პირველს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93.5-ზე 802-ზე. ლარი თითქმის 4 მიასედი პუნქტით გაუპასუნდა და 1 დოლარის ღირებულებამ 2.83 მიასედი ლარი შეადგინა ეროვნული ბანკის მონაცემებით დღევანდელი ვაჭრობის შედეგად კურსი, რომელიც ხვალი მოქმედებს დოლართან მიმართებაში სწორედ 2.83 მიასედია. ლარი გაუპასუნდა ევროსთანაც 1 ევრო 3 ლარი და 22 თეთრი ღირს. შეეხება ბლუმბერგის სავაჭრო სისტემას, დღევანდელი ვაჭრობის შედეგად ეროვნული ვალუტის მკვეთრი გაუფასურებით დაიწყო ვაჭრობა. ამჟამად 1 დოლარის ღირებულება 2.82 მიასედი ლარია, დღევანდელი სავაჭრო დღე კი 2.80 კურსით გაიხსნა. ამ ეტაპზე ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით მაკროეკონომიკური პარამეტრები სტაბილურია და აქედან გამომდინარე არაფერი მიგვანიშნებს იმაზე, რომ გრძელვადიან გაუფასურებასთან გვაქვს საქმე. კვლავაც ვფიქრობთ, რომ მოკლევადიან რყევაზეა საუბარი. ამის შესახებ ნათია თურნავამ ჟურნალისტებს ლარის კურსთან დაკავშირებული კითხვის საპასუხოდ განუცხადა. ეკონომიკის მინისტრი ტურიზმის თემასაც გამოეხმაურა. მისი თქმით, ეს ჯერ კიდევ ახალი გამოწვევაა და ლარის კურსზე ვერ აისახებოდა. ამ ეტაპზე ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით მაკროეკონომიკური პარამეტრები სტაბილურია და აქედან გამომდინარე არაფერი მიგვანიშნებს იმას, რომ რაღაც გრძელვადიან გაუფასურებასთან გვაქვს საქმე. კვლავაც ფიქრობთ, რომ მოკლევადიან რყევაზეა საუბარი. რაც შეეხება ტურიზმის გამოწვევებს, ეს ჯერ კიდევ ახალი გამოწვევაა და ვერ აისახებოდა ლარის კურსზე და არ გონია, რომ ესე იგი ჩვენ მივიყვანთ იქამდე, რომ ეს გამოწვევა რამე სერიოზულ პრობლემას შექმნიდეს. ჩვენ მუშაობთ მის განეიტრალების და შერბილების ღონისძიებებს. საინვესტიციო ბანკი გალთენტა გარდა წლის პირველ ნახევარში ლარის სუსტეს ძირითადად ეროვნული ბანკის ნაბიჯებს უკავშირებს. როგორც მათ ანგარიში აღნიშნული, ლარი წლის პირველ ნახევარში დაახლოებით 7%-ით გაუფასურდა, მიუხედავად იმისა, რომ სავაჭრო სალდოში მნიშვნელოვანი გაუმჯობესება შეინიშნებოდა. ველოდებით, რომ ლარის საშუალო შეწონილი კურსი დოლართან მიმართებით 2.7-2.75 მიასერის ფარგლებში იქნება წლის მეორე ნახევარში, ხოლო 2020 წლისთვის 2.6-ზე დაფიქსირდება, რამდენადაც დამატებით ზეწოლას რუსეთის სანქციების გამო არ ველოდებით ნათქვამი აკვლევაში. რა გავლენა ექნება ტურისტულ ემბარგოს ლარზე? როგორც BMG საქართველოს ბანკის გენერალურმა დირექტორმა არჩილ გაჩიშილაძემ განუცხადა, ეგრეთ წოდებულ ტურისტულ ემბარგოს საქართველოს ეკონომიკაზე ნეგატიური გავლენა ექნება, თუმცა ამის დაკომპენსირება სახელმწიფო შეუძლია. ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს ხელმძღვანელი კი აცხადებს, რომ რუსეთის ნაბიჯები არასწორია. ტურისტული კუთხით ცვლილებები, რაც მოვისმინეთ რუსეთისგან, რა თქმა უნდა, ნეგატიური გავლენა ექნება, თუმცა ეს ნეგატიური გავლენა იქნება 1-2%-მდე შემდეგი 12-18 წელში, რაც თავისუფლად შესაძლებელია, რომ იქნეს დაკომპენსირებული სხვა დადებითი იმპულსებით, რომელიც მრავლად უნდა გაიცეს ეკონომიკის კუთხი. ამ კუთხითაც საქართველოს ბანკიც თქო შემდეგ ნაბიჯებს გადადგამს, გუშინ დააავანოს ეს პროგრამა, სადაც ხელშეწყობა გაკეთდება ტურისტული სექტორის ლარზე გავლენა მინიმალური უნდა იყოს, ვინაიდან ჩვენი აზრით დღეს ლარის კურსი უფრო სუსტია, ვიდრე თქო საშუალო შეწონილი კურსით მოლოდინები გვაქვს და აქედან გამომდინარე მეც სუსტეს არ ველოდებით. რა თქმა უნდა, რუსეთის მიერ განხორციელებული ნაბიჯების ზეგავლენას მოახდენს საქართველოს ეკონომიკაზე, თუმცა ის მთლიან კურს ნამდვილად ვერ შეცვლის. ემბარგო ცხადია ბევრ ტურისტს შეეხება და თქვენ უნდა ელოდოთ ცვლილებას მთლიან შიდა პროდუქტში. არ მგონია, რომ რუსეთის მხრიდან ეს ჭკვიანური ნაბიჯი იყო, რადგან რუსეთის პრეზიდენტმა საკუთარ მოქალაქეებს იმ ქვეყანაში მოგზაურობა შეუწყდა, რომელიც მათ ძალიან უყვართ. რუსეთის მხრიდან ემბარგოს არეველდება დამოუკიდებელ დირექტორთა გაერთიანების გამგეობის წევრი ტარიელ გვალია. როგორც ის BMG-ს თანაცხადებს, ეს რუსეთისთვის იზოლაციისკენ წასვლას ნიშნავს, რაც რუსეთს არ უნდა აწყობდეს. ტარიელ გვალია დარწმუნებულია, რომ საქართველოს შესაძლო ემბარგოს გაუმკლავდება. რო საქართველოს გამოიმუშავა იმუნიტეტი, გამოიმუშავა საქართველოს როგორც ადამიანების, ასევე სტრუქტურებისა და ასევე დარგების დონეზე. თუ ჩვენ ვერ წაგვაქცია 2006 წლის ემბარგომ და აქედან საქართველოს გამოვიდა პრინციპში გამარჯვებული, ფიქრობ, რომ დღევანდელი დარტყმა, რომელიც ძალიან არასასიამოვნოა და ეს ქვეყნის ეკონომიკაზე აუცილებლად აისახება, ალბათ კიდევ ერთი გაჯანსაღების პროცესი იქნება. მაშინ ამან საფუძველი დაუდო როგორც ეკონომიკის გაჯანსაღებას, ასევე დივერსიფიკაციას. მე ველოდები, რომ ეს იქნება დივერსიფიკაციის ახალი ტალღა.
საქართველოს საპატრიარქო ხელისუფლებასა და ბანკების ხელმძღვანელებს მიმართავს ტურისტულ სექტორში დასაქმებულ კრედიტორებს შეღავათი გაუწიონ, როგორც საპატრიარქო აღნიშნავს, ამ წლის 19 ივნისიდან განვითარებულმა მოვლენებმა შეიძლება ტურისტული მომსახურების სფეროში ჩართული საქართველოს არაერთი მოქალაქე სერიოზულად დააზარალოს, რადგან ბევრ მათგანს აღებული აქვს საბანკო კრედიტი და პრობლემები შეექმნება მის დაფარვაში. ასევე საპატრიარქომ რეალს ისხოვს წელს საქართველოში დასვენება ამჯობინონ, ამასთან მხოლოდ ჩვენს რეალს შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე წელს ამჯობინეთ დასვენება საქართველოში, ნათქვამია საპატრიარქოს განცხადებაში. რუსული ავიასანქციების შემდეგ ეკონომიკის მინისტრი ტურიზმის ინდუსტრიასთან შეხვედრებს განაგრძობს. დღეს ნათია თურნავა აჭარაში იმყოფებოდა. იგი თავდაპირველად ქობულეთში მცირე და საშუალო სასტუმროების მფლობელთა აქციის მონაწილეებს შეხვდა, რომლებიც ძირითადად რუსეთიდან ჩამოსულ ტურისტებს ემსახურებიან და ტურისტული ემბარგო მათ შემოსავლებს შეამცირებს. აქციის მონაწილეებმა მინისტრს კომერციულ ბანკებთან სესხების მომსახურებისა შეღავათების გაწევისთვის შუამდგომლობა სთხოვეს. თურნავა ამ საკითხის ბანკების მმართველებთან შეხვედრის დაყენებას გეგმავს. ამის შემდეგ მინისტრმა ბათუმში გადაინაცვლა. პარალელურად ტურიზმის სექტორის წარმომადგენლები შეხვედრებს თბილისში განაგრძობენ. მორიგ შეკრებას დავით ჯალღონიას ესწრება და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება დავით საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა. გაერთიანებული ტურიზმის ინდუსტრია რუსული სანქციების წინააღმდეგ შეხვედრების მეორე დღე. თავდაპირველად დავიწყებ უახლესი ინფორმაციით, რაც მიმდინარე შეხვედრაზე გახდა ცნობილი. საქართველოს მთავრობა მსოფლიოს სავარაუდოდ 10 მიმართულებით ჩარტერულ რეისებს დააფინანსებს. ამ შესახებ შეკრებილ საზოგადოებას სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის ხელმძღვანელმა შალვა ალავერდაშვილმა მიაწოდა ინფორმაცია. მისი განმარტებით, კერძო სექტორისგან ელოდება სწორედ მთავრობა ამ ქალაქების ჩამონათვალს და ამ ნუსხაზეც დარგი სავარაუდოდ შეხვედრის მიმდინარეობისას შეთანხმდება. რაც შეეხება შეკრების სხვა მიზნებს, ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის სოფლიოს საერთაშორისო საზოგადოებას ქართულმა ტურიზმის ინდუსტრიამ გარკვეული გზავნილი გააცნოს და ერთ-ერთი გზავნილი არის ის, რომ საქართველო არის უსაფრთხო ქვეყანა და ოთხივე ტურისტული სეზონისთვის მასპინძლობისთვის ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი. შეიძლება ითქვას, რომ სექტორის წარმომადგენლები საკმაოდ ოპტიმისტ სტურად არიან განწყობილნი ამ გამოწვევებზე საპასუხოდ. შეგვიძლია მათი პოზიციები მოვისმინოთ. ფიქრობ, რომ უფრო გამოვცოცხდი თვითონ ტურიზმში მოთამაშე, ტურისტული კომპანიები, სასტუმროები, რესტორნები, ყველა არის ერთად შეკრული, ერთ ჯგუფად არ შეკრულები, თუმცა ეს ყველას კისერზე გადავა, ესე რომ ვთქვათ. თუმცა ფიქრობ ერთ რამეს, რომ სახელმწიფო ჩვენ ქონდა რამდენიმე შეხვედრა, ძალიან საინტერესო შეხვედრები, ისინი მოდიან ჩვენთან შეხვედრაზე, მათ აინტერესებს ჩვენი აზრი, რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია და მაქსიმალურად ეცდებიან, რომ დაგვეხმარონ. ორ მიმართულებად გამოვყოფდი. პირველი, როგორც სამთავრობო მხარდაჭერა და მეორე, როგორც ფიზიკური, ინდივიდუალური პირების მიერ გაწეული დიდი სერიოზული კამპანიები. ის თუნდაც, რომ მილიონიანი ემიგრაცია აკვავს და შეიძლება რომ თქვათ თითო ადამიანის მესეჯიც კი რომ ჩვენი ქვეყნის კულტურის პოპულარიზაციაზე მათ ვთხოვოთ თითო ერთმა მილიონიდან თითო ადამიანმა გააკეთოს ქვეყნის კულტურის პოპულარიზაციის მესეჯები. ის რომ მაგალითად საერთოდ ქვეყნის სტაბილურობას შეუწყოთ ხელი, რომ მხოლოდ რუსი ტურისტი კი არა, საერთოდ ქვეყანაში ჩამომშველი ტურისტი არ დავაფრთხოთ. აქ მხოლოდ ერთ ნაციას არ ეხება, ჩვენ ვართ ქვეყანა, ძალიან ბევრი ბაზრები გვაქვს ათვისებული და საერთოდ ბაზრების სტაბილიზაციის მოთხოვნა გავაკეთოთ. ჩვენი ამოცანა სამუშაო შეხვედრის ფარგლებში კონკრეტულად შევიმუშავოთ გეგმა, თუ როგორ მივაწვიოთ სოფლიოს კომესიჯი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო არის ძალიან მიმზიდველი 4 სეზონის უსაფრთხო ქვეყანა. ვიდრე ვლადიმერ პუტინი სხვადასხვა საინფორმაციო არხის დახმარებით საქართველოში დარჩენილ ტურისტებს უკან გაიხმობს, ჩვენ თბილისში ჯერ კიდევ სტუმრად მყოფ რუს ტურისტებსაც ვესაუბრეთ. ისინი ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილებას ავია რეისების შეჩერებასთან დაკავშირებით არამართებულს უწოდებენ. მოვისმინოთ მათი პოზიციები.
считаю, что это... Ես սավսեպիտ հարասցորի առատկան խալգս մեկոբրովիսը դա ուրդի երթովիս շեսացլեմ լբահունդող կոնդես։ Սակարթոլոշի խանգրծլիվի պերիոդիս չեմդեք պիրվելատ շուտիցրիսին չամովետի դա մաս չեմդեք խետավ ռոգոր վիտարդեպա Սակարթոլոդատ պելիսի մովինախլոտ, ուկովի խավիտ խազբեքշիկ, արգատույսոն էպտ, առաջողոլուբ ու կրոգանադա խալխիա, պոլիտիկա պոլիտիկա ամ ուազրո պոլիտիկիս չետեգատքի իսև խալխի զարալ դեպա, ռոգործ ռուսի Սակարթոլի, սամամավլոտ Туризм сектори сармат гене више ходира грдзел деба, шега хсен ефтром, ам гонизде би засуле вишем, дег, чон алба туке гвецо динеба, им ати кавакис дасахелеба, садат сакартолосум тавроба, ирдапир чарталу рейсепс дапина сепс. Бека? Адлоба дату джел гонез информация истуиц, хадди ам ати кавакис ясахе, би информация суке BMG зе шегиз лед гаес нота, сагаму сакмис куши шема джемил гаму шебаши, анаклей спорти ун дашен де саутс лебла, дац хадепс опили вице премьери Димитри Кумсишвили BMG стан, Սակարտովոս էկոնոմիկիս կոպլ մինիստել արգելանտի ես ավրադը դետալիպս տավատ մուգուպը բատելրաս աղամամ շիտովիս։ Դեղ բեկատգես կոնդա սաշուալեպա դա Սակարտովոշի Սանդիգու Սախմցիպո ունիվերսիտերթան Աշենդես այուցի լբլադրաչ է խեբա իմ ասիկո թուարամ թավիդան ու գատուալիսին է բուլի իստրոմ տուրդ բրունույս ռիսկ է բիմ։ Սախամցի խոզդայ զույարած Սայրթաշորիսու Սապինասու ինստիտուտը բիս մոտխովնա դարազեց թավրո� Մոմեն չիրոդ եսաց հանակլիս կոնսորցիումթան խելի մույեց էր խել շեկրուլ է բաս ասետի դաշու է բարգոպիլա, թույթոն տենդերի սպիրով էպսաց, թու նախավտ տենդերի սպիրով էպշի, թույթոն ձալիան ծխադատ ծերի արոմ գամարջովուլ կոմպանիաս տեխնիկ ուր էկոնոմիկ ուրի դասաբութ էբա ունդած արմոյդ գինը թույթոր նուկ է պրոցեսի։ Շեսաբամիսատ պրոցեսիս մին դինար է ոբաշի արմոշոբիլի արիսակիտք դամատ էպիտի կրիտերիում էպիս շեսրուլ աս, խելմոց էրիս մոմեն չի ես էտի դամի արդա։ Հատոն կաչտա ես ախալի մոտխոն էպիս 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 էպ Ամ թեմազ ես խոա դամատ է բիտի կոմենտարի դիմիտրի կումսիշուս արգավուկ է թեպիա պրինցիպշի մաս արգոն դամնամի սուրույլից մետի էտքով, մագրամ չավուծերից խոա թեմ էպ զերազեց մակ ուրեբլ սկու է շենդեք սակմիս կուրշի մա ուղա բիտ բեկա